ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს რუსეთის შესახებ. დღეს ფიქრობ შევეხებით იმ რისკებს, საფრთხეებს, რაც აი ბოლო დროს ჰიბრიდულის სახელით არის ცნობილი. და არა მხოლოდ იმიტომ, რომ ეს თავისთავად ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი თემაა, თუკი რუსეთს ჩვენთვის და ჩვენში ვაანალიზებთ, რას წარმოადგენს იგი საქართველოსათვის მოცემულ მომენტში, არამედ იმიტომაც, რომ გვეყოლება სტუმარი, რომელსაც ვფიქრობ მნიშვნელოვანი გამოცდილება აქვს, მაშინ როგორც გითხარით, როცა იგი უშუალოდ იყო დაკავშირებული პრობლემებთან, რომელიც რუსეთთან იყო გადაბმული, ამ ტერმინს არ ხმარობდნენ ჰიბრიდულ საფრთხეებს, მაგრამ ამით არსი არ იცვლება. მაგრამ გავაგრძელებთ საუბარს იმაზეც, თუ რა არის საერთოდ რუსეთი თავისთავისთვის, სამყაროსთვის და ნუ როგორც გითხარით, რა თქმა უნდა, ჩვენთვის. გიგი უგულავა, მოგესალმები. მადლობა. მადლობა, რომ დათანხმდი და აი ასე რომ დავიწყოთ ცოტა ზოგადი შეფასებით, რომ რა არის რუსეთი შენთვის. იმიტომ რომ ჯერც ერთი ვიცი, რომ მშვენივრად შეგიძლია რუსულად საუბარი. და ესეც შტრიხია. და რა არის, რა თქმა უნდა, რუსეთი პოლიტიკურად რეგიონისთვის თუ სამყაროსთვის? დიდი მადლობა მოწვევისთვის. ერთი სიტყვით, თუ გინდა რომ რუსეთი აღწერო, ისევ რუსული ფრაზი ჯობია მართლა, რომ უმომრასი უნიპანიაცი, რატომ? და მეორე, ოღონ მე სულ მქონდა განცდა, რომ ეს ფრაზა სინამდვილეში მეორე ნაწილისთვის იყო ნათქვამი. და მეორე ნაწილი არის და არშინა ნიპამერიც, ანუ ხაზგასმა იყო მის, ასე ვთქვათ, ტერიტორიულ სიდიდეზე და არა იმაზე, რომ რაიმე შეიძლება ვერ ახსნა, ან რაიმე კანონზომიერებას არ ექვემდებარება რუსეთი, ან საბოლოო ჯამში რაღაცნაირად ამოვარდნილია მსოფლიო კონტექსტიდან. პრინციპში სურვილი რუსეთის, აი გადაფხიყო ბოლომდე, სწორედ ეს არის, რომ იყოს განსხვავებული, იზდეს დიდმაგიდაზე, პატივს სცემდნენ მას, როგორც ზე სახელმწიფოს, სუპერდერჟავას, როგორც რაღაც იმპერიას, და აი ამის სამსურვილების ვერ განხორციელების ფონზე, ან ზოგადად ხანდახან განხორციელების ფონზე, ჩვენ ხედავთ აი ეს კარდიოგრამასავით მოძრავ რუსეთს, რომელიც ადის მაღლა, ჩადის დაბლა. მაგრამ თავარი მაინც ჩემს აზრით თვითონ თვითახმა არის, რა არის მაღლა და რა არის დაბლა. აი რუსეთის პრობლემა ეგა. როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ, რომ აი რა кай იქნებოდა, რომ რუსეთი ყოფილიყო თუნდაც ჩამორჩენილი ევროპული ქვეყანა, შედარებით დასავლეთ ევროპასთან შედარებით ჩამორჩენილი, მაგრამ იმ წკრივში მოარული ქვეყანა, რომელიც სადაც არ ექნებოდა იმპერიული ამბიციები, და იმპერიული ამბიციები როგორც წესი, გინდა რუსეთი იყოს, გინდა ჩინეთი იყოს და ნებისმიერ დიდ ქვეყანას, განსაკუთრებით ასეთი ტიპის როგორც რუსეთი, რომელიც თავის თავში მუდმივ აგრესიას შეიცავს, შეუძლებელია რომ სამეზობლოში ურთიერთობები ქონდეს ნორმალური. ამიტომ ჩვენი სტრატეგიული ინტერესიდან თუ გამოვადა, ჩვენი სტრატეგიული ინტერესი არის ჩვენი დამოუკიდებლობის და თავისუფლების განმტკიცება, განვითარება, მან ბუნებრივად ყოველთვის კონფლიქტში ვიქნებით, მანამ სანამ რუსეთი იქნება ისეთი, რომ ჩვეულებრივი რუსის თვით აღქმაში რუსეთი მაშინ არის ძლიერი, თუ გარშემო და მსოფლიოში შიშის ზარს წემს. აი გიგი, შენ თქვი ჩვეულებრივი რუსის თვით აღქმა, მე მინდოდა მეკითხა, როცა ვამბობთ რუსეთი, ხო, ეს ხო არ არის, ასე ვთქვათ, ცოცხალი ორგანიზმი, რომელსაც თავისი აი პიროვნება, ინდივიდუალობა გააჩნია, ხო? პოლიტიკაში საუბრობენ ეს რუსეთი, საქართველო, გერმანია და, მაგრამ ამის უკან იგულისხმება რა? ელიტა, ყველა რუსი, საზოგადოება, იგულისხმება კულტურა, კულტურული, ისტორიული და პოლიტიკური ტრადიცია. არ იგულისხმება მარტო კონკრეტული ადამიანი. რუსეთი დიდი ქვეყანაა, იქ განსხვავებულად მოაზროვნე ადამიანები, სხვადასხვა სოციალური, პოლიტიკური გემოვნების ჯგუფები, როგორც ყველა ქვეყანაში არის, იქ ზოგან მეტი, ზოგან ნაკლებ. უბრალოდ მე მაინც გონია, რომ არასწორია მხოლოდ აი ეს
განწყობა ეს მუდი, ესე ვთქვათ, დავიყვანოთ მარტო, თუნდაც აი მაგალითად პუტინის პროპაგანდაზე, ანუ პროპაგანდამდე დაყვანა ამის არასწორია. პროპაგანდა შედეგია იმ განწყობილებების, რა განწყობილებებს ისტორიულად რუსეთში ჩამოყალიბდა. კულტურულ-პოლიტიკური ტრადიცია. კულტურულ-პოლიტიკური ტრადიცია. ანუ რუსეთი ეს თვით ახმა სიძლიერის არის, როდესაც ის კუნთებს ათამაშებს. შოთაშორის გიგი ბოდიში გაგაცვეთინე წამიკითხავს ბრიტანელი ავტორების ერთ-ერთი ესეთი ისტორიკოსის მსჯელობა რომ აი ბრიტანეთში იყო პრობლემა სად მთავრდება ინგლისი იწყება ბრიტანეთი და პირიქით ანუ იმპერიული მემკვიდრეობა სხვა ქვეყნებსაც ჰქონდათ და რაღაცა შეიცვალა რაღაც გადაიხარშა ხო აი რუსეთის ეს დილემა იმპერია თუ ერია შეიძლება დასრულდეს მე ვფიქრობ, რომ ბოლო ფაზა არის და შეიძლება ახსნა რატო. ეხლა ეს იმპერიული ტკივილები პრინციპში ყველას აქვს, ვინც დიდი ქვეყანა იყო. შეხოთაშორის პატარა ქვეყნებსაც აქვს თუ უფრო პატარასთან რაღაცა მოიმპერიო გამოცდილებაც ქონდა. ეხლა ჩვეულებრივი გამოცდილება ეხლა ეს იგივე ხა გამახსენდა ერთი ძალიან ცნობილი რუსის ნათქვამი გრუზია და მალინკა იმპერია. გადაჭარბებული იყო. არ მოგვეც ამის საშუალება, მოდი ესე ვთქვა, რბილად. სურვილები გქონდა? სურვილები ალბათ იქნებოდა. ალბათ რა, სხვადასხვა ეტაპზე. დაუბრუნდეთ, მაგრამ რუსეთს ჯობია დაუბრუნდეთ. რუსეთის ეს ჩემი საზრით ბოლო ფაზა რატომ არის? მეტწილად ეს ყველაფერი სამბოლოო ჯამში ასევე დაიყვანება ჩვეულებრივ ან შეიძლება თარგმნო, როგორც თქვა სამხედრო სტრატეგიული თვალსაზრისით, იმიტომ რომ იმპერია თავისი შინაარსით და არსით ბევრ კომპონენტ შეიცავს, მათ შორის ისეთი მდებარეობა და ისეთი სამხედრო სტრატეგიული ის უნდა ქონდეს, რა ქვია, ზღუდეები, რომელიც მას იცავს, მაგალითად, ამერიკას იცავს ორი ოკეანე. ყველა სხვა დანარჩენი სამყაროსგან და ამ ორი ოკეანის გადაცურვა არის ურთულესი ამოცანა ნებისმიერი ამერიკელი მტერისთვის, ხო? რუსეთის მთავარი და მე მაინც ვფიქრობ, რომ პუტინი ისტორიაში მიუხედავთ იმისა, რომ აი რუსული ესე ვთქვათ, ახმით შეიძლება წარმატებულ პრეზიდენტად ჩაითვალოს ისტორიის პერსპექტივიდან, საკუთრივ რუსეთის პერსპექტივიდან. მე ვფიქრობ, რომ რუსეთს ფატალური დარტყმა მიაყენა პუტინის მმართველობამ. იმიტომ რომ მან დაკარგა უკრაინა და აქ ყირიმი და დონბასი შემცვლელად ვერ გამოდგება და უკრაინის გარეშე რუსეთი არის ნედა იმპერია. და ეს ტერმინიც რუსეთმა მას შემდეგ დაიმსახურა, როდესაც დაკარგა უკრაინა პოლიტიკურად, სამხედრო თვალსაზრისით და ეს პროცესი სულ უფრო და უფრო შეუქცევადი ხდება. რა თქმა უნდა, შეიძლება სხვადასხვა ფაზები ვიხილოთ შემობრუნებების და ასე შემდეგ, მაგრამ არსებითად მას შემდეგ, რაც მან ყირიმი დაიპყრო და განსაკუთრებით შემდეგ კიდე უფრო დონბასში და ლუგანსკში ომი აწარმოა და ეს ომი დღემდე გრძელდება, პრაქტიკულად დაკარგა უკრაინა. ეხლა რუკაზურ დავხედოთ, აღმოაჩენთ ერთ რამეს, რომ უკრაინა სოლივით არის შერჭობილი, რუსეთის სხეულში. და რატო აქ ამას მნიშვნელობა? იმიტომ რომ ჩვენ განსაკუთრებით თვით საბჭოთა პერიოდში ვიზრდებოდით, რო ავიღოთ ორი დიდი, ესე ვთქვათ, გასეირნება მოსკოვისგან. ერთი ავიღოთ ისე ნაპოლეონის და მეორე გიტლერის, ხო? ორივეგან ესე და პრინციპში ეს სიმართლეც არის. ორივე მათგანი დაყופה ამ სტრატეგიულმა სიღრმემ. მიდიხარ და რო არ თავდებოთ, ან მიდიხარ უგზოობაში, ტალახში, უბედურებაში, სადაც ეს შენი ხალიპლიპებული მანქანები და ამ ფრანგული ცხენები ვერ დადიოდნენ. მაგრამ სინამდვილეში ორივე მათგანი დაღუპა ამ დაუთავებელმა სტრატეგიულმა სიღრმემ მოსკოვამდე. ანუ მოსკოვამდე ჩავიდნენ, კრემლი ჩანდა, მაგრამ ამას უკვე აზრი აღარ ჰქონდა. ეს ყველაფერი რეალურად დღევანდელი უკრაინის ტერიტორიის ჩათვლით ხდება. დღევანდელი უკრაინის ტერიტორიის გარეშე თუ ასე ვთქვათ, სამხედრო საზღვარს სიღრმეში შეიტან, ანუ აღმოსავლეთ უკრაინის საზღვარს გავლებ, მოსკოვი ხელის გაწვდენის სიმაღლეზე. ამიტომ ბელორუსიც თუ დავამატეთ, მაგრამ დაემატება ეს სხვა საკითხია. მოდი მე შევეხოთ, როცა თქვათ მომავალზე ვილაპარაკ. ამიტომ ეს ამ თვალსაზრისით
მომაკვდინებელი დარტყმა მიაყენა პუტინმა იმ ამბიციებს, რა ამბიციებზეც თვითონ თამაშობს და ისტორიულ პერსპექტივაში ეს ყველაფერი გამოჩნდება, რომ მთლიანად უკრაინის, როგორც მისთვის სტრატეგიული პარტნიორის შემცვლელი ოკუპირებული ყირიმი უბრალოდ არ არის. მე მესმის ახლა რუსების ტკივილები, რომ მთელ მეცხრამეტე საუკუნე რუსეთის იმპერია ყირიმისთვის იბრძოდა. აი, გამუდმებული ომები იყო ყირიმისთვის. ანუ ახლა ამ თვალსაზრისით ამიტომაც არიან, რომ ცნობილი ფრაზა პუტინის ყირიმის ანექსიის შემდეგ იყო, რომ კრიმ ვერნულსა ვრადნუ გავანი. ანუ შემოცურდა ერთიან სხეულში, რუსეთის ერთიან სხეულში, მაგრამ სინამდვილეში ეს თუ დროებით ესეა, ფაქტობრივად ამითი პრაქტიკულად იდენტობის, უკრაინული იდენტობის ჩამოყალიბა შეუწყო ხელი მარტივად. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რა არის იდენტობა, იდენტობას არის პოზიტიური მაჩვე მახასიათებელიც აქვს და ნეგატიურიც. პოზიტიური, აი მაგალითად ქართველები რო ავიღოთ, ხო, პოზიტიური მახასიათებლით ჩვენ ჯერ ევროპელები, ესე ვთქვათ, სახელმწიფო მოწყობის ღირებულებათა სისტემა ჯერ შეიძლება ბოლომდე ქართველი არ არის ევროპელი, მაგრამ ის ჩამოყალიბდა ანტირუსად. და აქ გარდამავალი იმასავით არის ჭურჭელივით. ან ვიღაც შენი იდენტობა ყოველთვის ჩამოყალიბდება ვიღაცასთან ბრძოლაში, განსაკუთრებით როცა პატარა ერზებს საუბრობ, მაგრამ ნეგატიური მახასიათებელი არასდროს არ არის საკმარისი. ანუ ჩვენ შეიძლება ვიყოთ თანმიმდევრული ანტირუსები, იმიტომ რომ რუსეთი იმსახურებს ჩვენგან ამას, იმიტომ რომ ის ოკუპანტია, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ შენ ევროპელი ხდები ავტომატურად მას შემდეგ, რაც შენ ანტირუსად ჩამოყალიბდე. აი, ჩვენ აი ამ გზაგასაყარზევი ვყოფებით. ჩვენ არც ერთმა რესპუბლიკამ, ახლა ბალტიის ქვეყნებს ართვლი, დერუსეთიზაცია ესეთი სისტრაფით არ განუხორციელებია არც ერთ საბჭოთა რესპუბლიკას, როგორც განუხორციელეთ ეს ჩვენ. და ასევითაც ეს ვარდების რევოლუციის შემდეგ დიდ ნახტომს უკავშირდება. მაგრამ აი ვარდების რევოლუციის ერთ-ერთი მიზანი, როგორც მე მესმის, იყო დერუსეთიზაცია არა მარტო პოლიტიკური, არამედ გარკვეულწილად უფრო დავარქმევდი დესაბჭოიზაცია მენტალურიც. მაგრამ აქ ფიქრობ ყველაფერი არ დასრულებულა და რაღაცით ჩვენ ისე ვგავართ. არა რუსებს, არამედ საბჭოელებს. მოდი სხვანაირად ვთქვათ, ჩვენ გავართ ერთმანეთს, მარტო რუსებს არა, საბჭოთა რესპუბლიკები, მაგრამ ეს წარსულის განზომილება, ეს მილევადი. მაგრამ რაში ვგავართ? მაგრამ ამავე დროს ჩვენ საერთოდ არ ვგავართ თანამედროვე რუსებს. საერთოდ არ გავართ. კი ბატონო, გამოწვევები ახლა ოლიგარქიული გამოწვევები, ეს ბუნებრივი გამოწვევებია, ეს უკრაინაში ეგრეა, მოლდოვაში ესე იყო, რუსეთშიც, ხო, რუსეთიც არსებითად ოლიგარქიული ქვეყანა. როგორც ჩანს, საბჭოთა კავშირის რღვევის, ეს ცალკე ალბათ ანალიზის საკითხია, საგანია, მაგრამ საბჭოთა კავშირის რღვევამ პირველი ფაზა მოიტანა პრინციპში ეთნონაციონალიზმი, ანუ კომუნიზმი არ ჩაუნაცვლებია არც ლიბერალიზმს, ჩაანაცვლა პრინციპში ეთნიკურმა ნაციონალიზმმა, ან უფრო ნაციონალიზმმა, სადაც ეთნიკური ნაციონალიზმი არ იყო. გადაწყობა მოხდა ამ ქვეყნების ეკონომიკის, ესე ვთქვათ, გეგმარებითი ეკონომიკიდან კაპიტალისტურ ეკონომიკას და ეს მტკივნეული პროცესი იყო. მაგრამ საზოგადოებრივ საკითხებში ეს ამან ჩაანაცვლა. შემდეგი ფაზა ამისი არის ოლიგარქია, რომელიც უკვე 90-იანი წლების ეკონომიკამ წარმოქმნა. ამიტომ ეს ოლიგარქიაც, ესე ვთქვათ, ამ საბჭოური გრევის გაგრძელება, რა. პირველი ფაზა ჩვენ სამწუხაროდ გრევით გავიარეთ ეთნონაციონალიზმის, ესე ვთქვათ, დაძლევის და მეორე ფაზას ახლაც გავდივართ, ეს არის უკვე ის, რაც ეკონომიკამ წარმოქმნა, ეს პოლიტიკამ წარმოქმნა, ეს ეკონომიკამ წარმოქმნა. ეს ჩვეულებრივი გაგრძელება არის, რასაც ახლა ვხედავ და კანონზომიერიც არის, იმიტომ რომ სხვა რესპუბლიკებსაც ზუსტად იგივე ფაზებით გადიან დაახლოებით იგივე ვადებში იმ პრობლემებს, ასე ჩვენ გავდივართ. მაგრამ განსხვავებით იგივე სხვა ყოფილი საბჭოთა ქვეყნებისგან, საქართველო მაინც ყველაზე შორს არის რუსეთისგან. მაინც ყველაზე შორს არის, მარტივი აქ ენობრივი საკითხიც დგება. ახალ თაობა საერთოდ აღარ ლაპარაკობს რუსულად, მას არ, იმიტომ კი არა, რომ ებრძვის. ესეც მნიშვნელოვანი მომენტია.
საქართველოსი რუსის მიმართ ზიზღი არა რუსული სახელმწიფოს მიმართ ასეს. ჩვეულებრივ რუსის მიმართ რომელიც დადის აკეთი კიდყიდულობს რაღაცას ვაჭრობს ისვენებს რაღაც არც მას როგორც ტრათ უყურებს და არც როგორც ჰიბრიდული რაღაცა ბრძოლის კომპონენტად. უბრალოდ ჩვეულებრივი დამოკიდებულება. აი სანამ ჰიბრიდულ რისკებზე გადავალთ და შენი გამოცდილება მაინტერესებს აქ მინდა ერთი რაღაც გავიხსენო. შეიძლება როგორც შესავალი და პლუს როგორც აი საბჭოური მემკვიდრეობის მაინც ჯერ კიდევ სიცოცხლის უნარიანობის შესაძლო მაგალითი. ომი ახალი დამთავრებული იყო, რაღაც საერთაშორისო კონფერენცია მოეწყო და ნუ მე მგონი შენს შეხვედრიხალ ალბათ ნემცოვს. და აი სადღაც გადავეყარე და ესეთი რამე მითხრა რომ დაინახარო საქართველოსთან მარო. მეუბნეოდი მიშასო რომ პუტინთან საუბარი საჭიროა პაპანიაციან, ნუ გაგებებით. და არაო მიშა კანონი საერთაშორისო სამართალი ასე აწუბობდა. აი პაპანიაციამ იქნებ რამე გამოსულიყო. აი ეს პანიაციები, ანუ გაგებები ჩვენში ისევ არის. რას ცდილობდა მიშა ეს ერთი, ახლა მე არ მინდა გადაცემა მიუძღვნათ უშუალოდ ვარდების რევოლუციას, მაგრამ ჩვენ ვხედავთ, რომ აი ეს გაგებები პანიაცია იქაც და ჩვენშიც შეიძლება ის მემკვიდრეობა, რომელიც ცოცხალია ჯერ კიდევ. ეგ ერთი და მეორე კითხვაც მინდა კითხო. აი როგორ ფიქრობ ნემცოვს რომ რამე დაცლო და შეიცვლებოდა უფრო სწრაფად უკეთესობისკენ ვითარება თუ არა? Ну, მეორედან სწრაფად რო ვთქვათ, არ შეიცვლებოდა, იმიტომ რომ ვერ და ელს პრინციპში არსებითად 91 წლების პროდუქტი იყო, მის პიკი 91 წლებში იყო და ყველაფერი ისაც 91 წლებში იყო, რუსეთში უბრალოდ აი პირდაპირ დეფინიციით 2000-ებში მიუღებელი იყო, ანუ ყველა 90-იანი წლების ფიგურა სინამდვილეში პოლიტიკურად დეაქტუალიზირდა 2000-ების რუსეთში. ვერავინ ვერ გადმოყვა 90-იანებს. იმდენად დიდი სიძულვილი იყო 90-იანი წლების მიმართ. ამიტომ არ მგონია რომ იელცინ ნემცოვს რამე გამოვიდო და ჩემს აზრით უფრო საინტერესო პროცესი ეხლა მიდის რუსეთში, იმიტომ რომ რუსეთ პუტინის დამარცხება ფიზიკური მეთოდებით ვერავინ ვერ მოახერხა, ეხლა აშკარად ვხედავთ უფრო რაღაც მეტაფიზიკურ ბრძოლას, რომელიც შეიძლება გაცილებით ძიმე აღმოჩნდეს პუტინის. აი მაგაზე და ნავალნიზე. კი, იმიტომ რომ მე რასაც ვუყურებ, ეს არის კლასიკური მარტივი. დაუბრუნდეთ მაგ თემას, მაგრამ აი ეს რაც გითხარი, ანუ მენტალური მაინც რაღაც ძაფები კავშირები. ჩემი აზრით რა არის? ჩემი აზრით ჩვენში ვებრძვით საბჭოთა მემკვიდრეობას. დღევანდელი რუსეთი ყველა გაგებით არის აი სიმახინჯეების მემკვიდრე, რაც საბჭოთა კავშირმა წარმოქმნა, პირიქით სამითი ამაყობს და დღევანდელი რუსეთი სწორედ იმ სტერეოტიპებით თამაშობს, რაც საბჭოთა მემკვიდრეობამ ჩვენ დაგვიტოვა. მოდი ვთქვათ, ის შიშები, რაც საბჭოთა მემკვიდრეობამ დატოვა და ის მათ შორის დამოკიდებულებები, თუნდაც მეზობლების მიმართ. აი, რაცა უნდა უცნაურად ჟღერდეს, ჩვენი სომხებისა და აზერბაიჯანელების ურთიერთობა რო აიღო და დამოკიდებულება, აი, ჩვენ საქართველოს მოქალაქეს. ხა ეს ომის ფაქტორს ახლა ამ თუთას არ ვეხები. ჩვენ სამი რესპუბლიკა საერთო გვაქვს მიმინო. დღევანდელ სამ რესპუბლიკას პრაქტიკულად არაფერი არ აქვს საერთო და ეს არის ყველაზე მძიმე საბჭოთა მემკვიდრეობა. ასეთი იდენტობით ჩამოყალიბდა საბჭოთა საქართველო, სასომხეთი და აზერბაიჯანი. საკომუნიკაციო ენაც კი თუ მე-19 საუკუნეს ავიღებ თუნდაც, ანუ უფრო ადრე პერიოდს ხა, სომხები და ქართველები იმდენად გადაჯაჭული იყო, სად მთავრდებოდა ერთ და სად მეორეს ვერც გაარკვევთ. და დღეს მიუღედავთ იმისა, რომ შეიძლება აიღო და უამრავი საერთო სიტყვა გქონდეს, საკომუნიკაციო დონეზეც კი ურთიერთობა ძალიან რთულია, იმიტომ ესეთი გაუცხოებული ჩვენი ენები რო არის სამივეს ენა, ხო? ეგეთი უბრალოდ ვერ წარმომიდგენია, რომ შეიძლება იყოს მეზობლების ენა ეს. ეს ყველაფერი არის აი ამ 70 წლიან. ეს ჩვენი მეზობლობა და დამოკიდება ჩვენ როგორ წარმოგვიდგენია მეზობლობა, ეს არის კლასიკური საბჭოთა კავშირი. თუ რამე გვაქვს ჩვენ შესაძლებელი პირველ რიგში არის სწორედ ეს, იმიტომ რომ ჩვენ ახლა ერთმანეთს რო უყურებთ, აი
ეს სსრ რესპუბლიკა გვაკლია, სსრ რესპუბლიკა თორე დანაჭენ დამოკიდებულებებით ერთი სიტყვით შეიძლება გამოხატო აი მიმინოს ძეგლი ავლაბარში რომ დგას. მიმინო არის, ნუ საბჭოთა ცივილიზაციის საბჭოთა ცივილიზაციის ხო? აი როგორ ფიქრობ, ეს პროდუქტი დღეს გვიშლის თუ რამე პოზიტივი მაინც აქვს მას? თუნდაც ქართულ სოფურში. როდეს სულ არაფრობა შეიძლება თქვა რომ ეს ჯობია, მაგრამ განვითარებას უშლის ხელს. იმიტომ რომ რაც არ უნდა ეხა აი ესე ვთქვა, ეხა აი თფილი მომენტებია, ხო? ეს ძალიან ახლა რეზო გაბრიაძის სცენარია. აა რეზოსია. რეზოსია და ახლა საუბრობთ აი აქი დავაპირებ პანაშვიძე, რეზო გაბრიაძის პანაშვიძე მისვას. ეს ნიშანდობლივი არის, რომ პრინციპში ამ ფილმმა ჩამოაყალიბა, ყველაზე მეტად ამ ფილმზე ნიტი ხსნება ეს ურთიერთობები. და მიუხედავად იმისა, რომ ძალიან თფილია იქ ბევრი ურთიერთობა, ესეთი უცხო ეს სამი რესპუბლიკა და მისი ხალხი უფრო სწორედ ალბათ არც ერთ საუკუნეში არ ყოფილა როგორც დღეს არის. სადღეგრძელოების დონეზე კი ბატონო, მაგრამ სადღეგრძელოების იქით აღარ მოდის. სიღრმეში აღარ მოდის. ამიტომ როდესაც საუბრობთ რუსეთზე და მეზობლებთან ურთიერთობაზე, ეს კომპონენტი თანაკონს, ანუ რა არის ჩვენი საერთო პრობლემა, გინდა რუსეთი იყოს, გინდა თურქეთი, გინდა აზერბაიჯანი, გინდა სომხეთი და გინდა ევროკავშირი, რა არის ჩვენი პრობლემა და რა პრობლემები მოდის იქიდან. ხო, იმიტომ რომ ეს ამ თვალსაზრისით რუსეთთან ურთიერთობა, ჩემი აზრით, კიდე უფრო სამომავლოდ კიდევ უფრო და უფრო გაუცხოვდება მარტივად რომ ვთქვათ, იმიტომ რომ მე ვერ ვხედავ წინაპირობას უახლოეს პერიოდში რაიმე ფუნდამენტურად შეიცვალოს საქართველოს-რუსეთის ურთიერთობებში. ორი თემა მინდა ახლა გავშალოთ. ერთი აი რაც შეგაწყვეტინე აი ნავალნის სახელთან დაკავშირებული ახალი მეტაფიზიკური და არქვი შემბრძოლაო და ამაზე ვისაუბროთ, მაგრამ მანამდე მინდა მაინც აი რაც დასაწყისშივე ვახსენე, განვიხილოთ შენი გამოცდილება რუსულ ჰიბრიდულ საფრთხეებთან ბრძოლისა. Ну ამ ტერმინში მაინც განმარტა ბევრი რამე იგულისხმება და თანხმობაც ესეთი როგორც ყველა რთულ ტერმინზე 100%-იანი არ არსებობს, მაგრამ ერთი საინტერესო განმარტება ვნახე ერთი ამერიკელი მაიორის ამავე დროს კვლევარის ამერიკაში ეგეთი რამეები ჩვეულებრივი ამბავია სტატიაში, სადაც ეწერა რომ ნუ აი კლაუზევიც ჰქონდა კლასიკური განმარტება, რა არის ომი? ომი ეს არის პოლიტიკის გაგრძელება. რუსებმა პოლიტიკა აქციეს ომის გაგრძელება თუ ანუ პოლიტიკასა და ომ შორის სხვაობა აღარ არის და შესაბამისად როგორია რომ თითქოს მშვიდობის პერიოდია, სინამდვილეში მიდის ძირგამომთხრელი აი ეს კგბ-ს ნოუ-ჰაუთი საქმიანობა, რაც პრინციპში ომად აღიქმება მეზობლების დანგრევის მიზანს ისახავს და ასე შემდეგ და ეს არის 2006-7 ბოლოს 8 წელი როცა ღია ომიც დაიწყო. აი რეები იყო, რას იყენებდა რუსეთი? იქ იყვნენ ქართველი პერსონაჟებიც, ნუ შეიძლება ვარები არ ჩამოუთვალოთ, არ არის მიზანშეწონილი, ან არ ვიცი როგორც იტყვი, მაგრამ აი რა იყო ბრძოლა, მგონი ახლა მარტივად რო ვთქვათ და გასაგებ მაყურებლისთვის, ჰიბრიდული ომი არის ისეთი, სადაც ტანკის ლულას შეიძლება მქონდეს 10% მთელი სრული დატვირთვის, ანუ ჰიბრიდული ბრძოლა არამარტო რუსეთი აწარმოებს, ახლა მოდი ეს ვთქვათ, საიდან დაიწყო ეს და რასთან არის დაკავშირებული. ეს პრინციპში უფრო იმასთან არის ჩემი აზრით დაკავშირებული, რომ რუსეთი ამას ესე ვთქვათ აქტიურად იყენებს. სამყარო გახდა ჰიბრიდული. ვერ შეადარებ მაგალითად პირველი 10 წლეული და მეორე 10 წლეული რო ავიღოთ ამ საუკუნის ტექნოლოგიური განვითარება, ადამიანების ჩართულობა, ონლაინ ჩართულობა და პრინციპში როდესაც ჰიბრიდულ იმაზე ვლაპარაკობთ, ხო, ასე ვთქვათ, ომზე, მისი ლომის წვლილი ასე ვთქვათ კომპონენტი არის სწორედ კიბერსამყარო. და კიბერსამყაროს საშუალებით ასე ვთქვათ დესტრუქციული ქმედება დედამიწის ნებისმიერ წერტილში. ეს გარდაუვალი მოცემულობაა ჩემი აზრით, უბრალოდ რუსეთი როგორც აგრესიული ქვეყანა
ამას ყველაზე ეფექტურად შეიძლება ითქვას, ან აქტიურად იყენებს. თორე სხვანაირად ეს გარდა ახლა 2000-ში ეს ნაკლებად იყო. ამიტომაც მეტი ტანკი იყო, ასე ვთქვათ, ტანკის კომპონენტი. რაც უფრო დრო გაიყო, აი ტანკებამდე იყო რაღაცა სხვა. იყო მუდმივი დესტაბილიზაციის რისკი, იყო სისტემების გამოყენების ტაქტიკა. მთავარი, რასაც რუსეთი საქართველოში იყენებს, არის ჩვენში ჩაგუბებული შიშები. და თავის მხრივ ეს შიშები არის საბჭოთა მემკვიდრეობის დანატოვარი. მაგალითად, ქართული მიწა არის კიდებიდან დაწყებული და დამთავრებული ის, რომ დასავლეთი რყნის. რატო არ აქვს ჩემი აზრით მარტივად რო ვთქვა რუსეთს პერსპექტივა ძელვადიანი და ასე ვთქვა შედეგზე ორიენტირებული რატო ვერ იქნება ის ფართო გაგებით. ძალიან მარტივი მიზეზი გამ რუსეთი არის სპოილერი ქვეყანა. რუსეთის არ აქვს იდეა, რომელიც შეიძლება სოფლიოში დღევანდელ რუსეთს სოფლიოში ვინმე აიტაცოს როგორც მიმზიდველი იდეა და თქვას, რომ აი ეს არის ის, რაც არის. როგორც იყო მაგალითად თუნდაც 60-იან წლებამდე კომუნიზმი, რომელიც მოდებული იყო მთელ მსოფლიოში, ხო? და ამ კომუნიზმის მედროშე იყო საბჭოთა კავშირი, მიუხედავად იმისა, რომ ბევრ ამ კომუნიზმს საერთოდ არ მოწონდა არც სტალინის გულაგები და იმასაც გმობდა და სტალინსაც გმობდა. მაგრამ მიუხედავად ამისა, ეს იყო იდეა, რომელიც მოდებული იყო მთელ მსოფლიოში, ხო? ანუ მის, როდესაც არის იდეა, მის კულტივაციას აზრი აქვს და როდესაც იდეა არ აქვს, ანუ არაფერი არ აქვს ისეთი, რასაც შეთავაზებ შენ მსოფლიოს, ასე ვთქვათ, და თითოეულ მოკავშირეს. ანუ ბილი ძალა არ აქვს. არ აქვს ბილი ძალა, იმიტომ რომ არ აქვს იდეა. აი რა იდეას განასახიერებს დღეს რუსეთი? სუვერენულ დემოკრატიას? რა არის სუვერენული დემოკრატია მაგალითად ჩილელისთვის, ხო? დღევანდელი ჩილელისთვის არაფერი არ არის. ან მართვის ფორმა, ეს ქრონი კაპიტალიზმი, ანუ რაღაცა შერწმული და გადაჯაჭული ოლიგარქიასთან, ვითომ დემოკრატიასთან. ანუ ეს არ არის ის, რაც მიმზიდველი შეიძლება იყოს იდეის დონეზე, ხო? ამიტომ ერთადერთი რაც აქვს, ეს არის ნეგატიური მაჩვენებელი, რომ დასავლეთი არის ცუდი. გამახსენდა ესეთი იდეა. რუსეთი და ნუ ავტორი გაგახსენდეთ ალბათ ვინ არის. რუსეთი მესამე რომი, თბილისი მეორე იერუსალიმი. იდეა. ხო, ეს არ არის იდეა. ეგ არის ექსპანსიონიზმის დაპყრობის იდეა. და კომუნიზმის დაპყრობის სოცინტერნი მაინდა-მაინც დაპყრობას ბოლოში საბოლოო ჯამში ტანკებამდე კი არა, იარაღებამდე მიდიოდა, რა თქმა უნდა, ყველაფერი. ესპანეთთან დაწყებული და ლათინოამერიკით დამთავრებული, მაგრამ საბოლოო ჯამში ის იდეა იყო. იდეა იყო, რომლისთვისაც ვიღაც ადამიანები, რა ვიცი, პერუდან დაწყებული და ჩინეთით დამთავრებული, ამ იდეის გამო ვიღაცები იბრძოდნენ. წყობრი სოციალურ-ეკონომიკური პოლიტიკური დოქტრინა, დოქტრინა იყო თავისი, ესე ვთქვათ, მეტაფიზიკური რუსულ სიტყვას უფრო პრივკუსებით, ხო? მარქსის ნაწარმოებები ხშირად ძალიან რელიგიურ ნაწარმოებებს. ანუ მაშინ ეს მესამე რომი, მეორე იერუსალიმი ერთგვარი მეტაფორაა, რომლის უკან კორუფცია და საბოლოო არაფერი არის. მესამე რომის ამ იდეის უკან გარდა ამბიციისა, რომ ასე ვთქვათ, რა ვიცი, ინდოეთის ოკეანეში დაიბანოს ვიღაცამ ფეხი რუსის ჯარისკაცმა. ამ დონემდე ეს არ არის იდეა. ეს არ არის იდეა. ამიტომ ის კომუნიზმის უცხოა. ამიტომ დღევანდელ რუსეთს დარჩენილი აქვს ერთადერთი და ამასაც აკეთებს. ასე ვთქვათ, ცუდის აქციელით მიიპყრო ყურადღება. აი კლასიკური ამის მაგალითი იყო, რაც გააკეთა სირიაში. გრძელვადიანად იქ რუსეთს აღარაფერი არ ესაქმება. ვერ გაქაჩას უბრალოდ დღევანდელი რუსეთი, ახლო აღმოსავლეთში იყოს წარმოდგენილი ძლავრად ისე, როგორც ვთქვათ, თავის დროზე საბჭოთა კავშირი იყო. მაგრამ აი მანიპულაციებით, პროქსიომებით, იმეებით, ამეებით მან შეძლო რომ იქ მოთამაშე ყოფილიყო. Ну да, Асади გადაარჩინა, ეს ეთყობა პუტინის პირადი კაპრიზია, რომ დიქტატორები არ დააკეთებს, ამ პაკეტში დევს. მაგრამ თავისთავად ისე რომ რუსეთმა, აი მოდი ესე ვთქვათ, რატო არის ჩვენთვის თან სახიფათო, ოღონდ მაინც მიუხედავთ ამისა. ჩვენ, იმიტომ რომ ჩვენც მართლმადიდებლური ქვეყანა ვართ, უმრავლესობით.
ამ ნაწილში, ამიტომ არის განსხვავებული ცოტა ჩვენთან დამოკიდებულება. მსოფლიოს თუ ის ვერაფერს ვერ თავაზობს, გარდა დესტრუქციული, ესე ვთქვათ, მოქმედებების რაღაც ჩაერევა ერთ არჩევნებში, მეორეში, მესამეში და ასე შემდეგ, ჩვენთან ეს რელიგიური ფაქტორი მაინც მუშაობს, მუშაობს და თან აქტიურად მუშაობს. ამიტომ ჩვენი პრობლემა არ არის მარტო საბჭოთა მემკვიდრეობა. მეცაც გეტყვი, დღეს ჩვენი პრობლემა უკვე დღევანდელი რუსეთი. აი უკვე დააკვირდი, აი მაგალითად ვასაძე როა იყო, ხო? ვასაძე არ არის საბჭოთა კავშირი. ვასაძე არის დღევანდელი რუსეთი. ამიტომ ჩვენ უნდა გვესმოდეს ეს სხვადასხვა რაღაცა. ვებძოდეთ ჩვენ საბჭოთა მემკვიდრეობას. არნიშნავს მაინდა მაინც რომ ამითი დღევანდელი რუსეთი ატრაქტიულობას ვიღაცის თვალში კარგავს. დღევანდელი რუსეთი რა არის? არის ძლიერი ქვეყანა, ახლოს არის, მისი ბაზარი ჩვენთვის ცნობილია, მართლმადებული ქვეყანა, მეზობელია და სხვა გზაც არ აქვს. ანუ ჩათრევა, ჩაყოლა ეს თეორია, მე ერთმორწმუნეობა, მეზობლობა ამერიკა შორია, ეს ახლოს არის, ვერ წავალთ ეკონომიკური კავშირები, ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში არის ის, ესე ვთქვათ, ასეტი, რასაც რუსეთს პრაქტიკაში მოყავს და ამუშავებს როგორც ჰიბრიდულ იარაღს ჩვენ წინააღმდეგ. იგი ცოტა შენი გამოცდილება, ანუ ჯერ კიდე მერობამდე ვფიქრობ ამასთან, აი ამ ტიპის საფრთხეებთან და მათ გამოვლინებებთან საქართველოს თბილისში უშუალო შეხება გქონია, ხო? მე მაინტერესებს ახლა, ნუ გარდაცვლილებზე ან კარგს ამბობენ ან არაფერსო, მაგრამ მაინტერესებს იგივე აი ბადრი პატარკაციშვილთან ურთიერთობის გამოცდილება და იყო ის ამ ომის ნაწილი თუ ის არ იყო ამ ომის ნაწილი. რა არის? მე მგონი ამ თვალსაზრისით უფრო მეც საუბრობდა ბერეზოვსკი, რომელიც მაგ დროს ბადრი პატარკაცუსთან ერთად ბუნებრივია დაპირისპირებული იყო ჩვენთან, მაგრამ მერე უკვე, ესე ვთქვათ, სიტუაცია გარკვეულწილად შეიცვალა იმ გაგებით, რომ ის პრაგმატულად უყურებდა, რომ ჩემი მტრისტერი ჩემი მტერი არ არის, ანუ მის მთავარი მტერი პუტინი იყო და შესაბამისად განსაკუთრებით ომის მერე უკვე პუტინის, ესე ვთქვათ, ჩვენ ვითვლებოდით პუტინის მტრებად, ასე ვთქვათ. ამიტომ მისი გადმოსახედიდან მას ასეთი ის ჰქონდა. ხა, რამდენად კოორდინირებული იყო რუსეთის სამსახურთან ამ თემაში მე ხა არ შევავ. რაღაცა კოორდინაცია თავისთავად ყველა ვარიანტში იქნებოდა, უბრალოდ იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ ბევრი კავშირები ჰქონდათ ამ ხალხს, იმიტომ რომ მათი ძირითადი პოლიტიკური თუ საზოგადოებრივი ცხოვრება რუსეთში წარიმართა. რუსეთში მათ ყველას მარტივად ყველას იცნობდნენ, შეიძლება დაერეკათ ესაუბრათ, ხო? ესეთი კავშირები ახლა დღეს ნაკლებად არის აქ ვინმეს, მათ შორის მაღალ ეშელონებთან. მაგრამ იგივე ბერეზოვსკის თეორია იყო ესეთი, რომ არ არსებობს ფული და თანხა იმაზე მეტი, რაც არის, როდესაც აკონტროლებს და გაქვთ მთლიანად სახელმწიფო. ეს ამას ღიად ამბობდა. შესაბამისად, როდესაც დაინახა, რომ სხვა შორის რაღაც მომენტში ეს ილუზიები ჰქონდა ბელორუსზე მას, იმიტომ რომ მას ბელორუსში ბოლომდე შეეძლო ჩასვლა, ურთიერთობდა ლუკაშენკოსთან, ეს პუტინმა იცოდა, მაგრამ ლუკაშენკოს ვერაფერს ვერ ეუნებოდა. ანუ მაშინ მინსკში თავისუფლად ჩადიოდა ბერეზოვსკი ლონდონიდან. ხო და ეს ილუზია თავიდან ჰქონდა, მაგრამ იქ ვერ გამოუვიდა, იმიტომ რომ ლუკაშენკოს, ასე ვთქვათ, რკინის ხელი მოხვდა და ეს იდეა რაღაცნაირად ჰქონდა ბერეზოვსკის საქართველოსთან მიმართებაში. ანუ საქართველოში მოდიხარ, ძალაუფლებას იღებ და შემდეგ დიდ თამაშს იწყებ რუსეთთან. ანუ შენ სულს გიმაგრებს არა ფული როგორც ოლიგარხს მარტო, არამედ შენ გაქვს მთელი სახელმწიფო და ამითი შენ უკვე სხვა მოთამაშე ხარ, ასე ვთქვათ, პუტინთან მიმართებაში და ისიც სხვანაირად გიყურებს უფრო როგორც დიდს. ესეთი ფორმა უფრო ქონდა ამას და ჩემის აზრით ეს უფრო სწორი და მახას დახასიათება მაშინდელი პროცესების, იმიტომ რომ ჩვენ საუბრობთ ძალიან მსხვილ ოლიგარქებზე,
საქართველოსთვის ძალიან მსხვილ და ასევე რუსეთისთვისაც ძალიან მსხვილ ფიგურებზე. Და ეს ამბიცია მათ რო ქონოდათ, გასაგებია, ჩვენ საუბრობთ იმ ბიზნეს და პოლიტიკურ ჯგუფზე, რომელმაც პუტინი ძალაუფლებაში მოიყვანა. ბერეზოვსკი ამას ხო არც მალავდა. პუტინი მოიყვანა, თვლიდა, რომ მან მოიყვანა და დასვა. აი მან უბრალოდ მერე გადააკეთა. ანუ დიდი გაქანების რამდენად შესაძლებლობები დიდი ჰქონდათ, სხვა ამბავია მერე, მაგრამ ფაქტია, რომ გაქანება თავიდანვე მათ ჰქონდათ დიდი. ამიტომ ისინი ცოცხლანაირად უყურებდნენ ამ ამბავს. არა როგორც რაღაც სპეცსამსახურები მუშაობენ, ტრადიციული გაგება როგორც არის. ერთგვარად თანამედროვე ფეოდალურად. ხო. ანუ უნდა შეეკრა, ესე ვთქვა, და მაგალითად ბიზნესენით რო ვთქვა, კარგად შეეფუთა და მერე გაეგრძელა, ესე ვთქვა რა. გასაგები, ანუ ჩვენ რუსეთთან გვაკავშირებდა და გარკვეულწილად დამოკიდებულებები ეხლაც ასეთია, რომ აი უბრალოდ იქიდან გვიყურებენ, რომ ეს არის ურჩი ვასალი, რომელიც ისევ ფეოდალური მეთოდებით უნდა დაიმორჩილო. ხო? ამაში ზოგჯერ გამოიჩენს თავს აი ესეთი მოხეტიალე ცალკე დარჩენილი ფეოდალი, როგორც ბერეზოვსკი იყო, ნუ ოლიგარქი ფეოდალი. ან უშუალოდ კრემლი იმოქმედებს ამ მართულებით, მაგრამ დავანებოთ ამას თავი, ეს ყველაფერი გასაგებია, ახალს ალბათ საზოგადოებას ამით მაინც და მაინც არ ვეუბნებით, მხოლოდ გარკვეულ შტრიხებს გამოვყოფთ, მაგრამ აი მომავალზე და ამ მეტაფიზიკურ ბრძოლაზე, რომელიც რუსეთში მიმდინარეობს. რა შეიძლება რა შეეხება სამომავლო ურთიერთობებს? მოდი ესე ვთქვათ, არსებობს მოსაზრება, რომ მოდი ესე ვთქვათ, მეთოდოლოგიურად აუყვები, ფაქტობრივად ხო ამას ვერ ვიზამ, მეთოდოლოგიურად ვთქვათ, რომ კავკასიონის იქით არის ოკეანე, ზღვა, წყალი, არაფერი. რას გვაძლევს ახლა ეს? ეს შეგრძნება გვაძლევს იმას, რომ არაფერს სიკეთეს იქიდან არ უნდა ველოდოთ უახლოეს მომავალში. და ჩვენი სტრატეგიული ამოცანები უნდა დავალაგოთ იმ განწყობით, რომ ეს ესეა, იქით ზღვა არის. რატო არის ეს სწორი ჩემს აზრით? ნებისმიერი სხვანაირი შემთხვევაში ჩვენ ვიღებთ, აი ჩვენ რუსეთი გვისრუტავს, ესე ვთქვათ, ცალკე სეპარატულ ჭუკჭუკში. როგორც არის, რომელი სიმბოლო არის, კარასინი აბაშიძის გაუგებარი ფორმატი. მე ხა ესე ლაპარაკის მოწინააღმდეგე კი არა, უბრალოდ მე ვთვლი, რომ რუსეთის ის შემთხვევაა, სადაც მარტო არასდროს არ უნდა ელაპარაკო. ჯერ ესეთი ხარ, არათანაზომადი ხარ. ის ძალიან დიდია, შენ ძალიან პატარა ხარ. ამიტომ ყოველთვის, როგორც აი უბანში ჩხუბები რო არის ხოლმე, ხო? და ვიღაცა დიდი ჟლობი რო არის, რომელიც გირტყავს და ჩაგრავს. რას შვები? ბუნებრივად მიდიხარ და იმაზე ძლიერთთან იწყებ მეგობრობას, რომ იმაზე ძლიერმა თან ერთად შენ უფრო ძლიერი ხარ. საერთაშორისო ურთიერთობის კლასიკაც ეგა. ხო, ეგ არის 2x4=4 და ხშირად არის, რომ რაშვა შენ. აი ჩვეულებრივ ადამიანური ურთიერთობებია. უბრალოდ ის უფრო განზოგადებულია და ესე ვთქვათ სტრუქტურირებული, თორე რაც ხდება ქუჩაში და განსაკუთრებით ხა პუტინის რუსეთზე რო ლაპარაკობთ, ეს ხო ჩვეულებრივად ქუჩის ბიჭივით გეკცევა, ხო? აი ჩვეულებრივი რამე. ხო, მაგრამ მე მაინც ეს მეტაფორა აი რას იმაეჭვებს, იცი რომ ახლა ნუ ოკეანედან ახლა ვეშაპი არ ამოხტება და არ დაგახტება ხმელეთზე, მაგრამ რუსეთი არ გეშვება. ანუ შენ გინდა არ გინდა უნდა იცოდე რა არის. ხო, აი ნამდვილად ზუსტად. და რუსეთის მომავალზე შენი ხედვა მაინტერესებს და იმ ბრძოლაზე რაც შიგნით მიდინარეობს. აი მოდი ესე ვთქვათ, ბოლო 2 საუკუნე ავიღოთ და ავიღოთ ჩვენი დამოუკიდებლობის მონაკვეთები. პირველი დამოუკიდებლობა. პირველი დამოუკიდებლობა იყო პირველი მსოფლიო ომის შემდეგ ყველა იმპერიის გარშემო გრევის შედეგი. დაინგრა თურქეთის ოსმალეთის იმპერია, დაინგრა რუსეთის იმპერია, იქით დაინგრა ევროპული იმპერიები, გადაკეთდნენ, გადმოკეთდნენ. ამ დროს წარმოიქმნა სივრცე, მარტივად რუსეთის იმპერია შეირყა, წარმოიქმნა სივრცე დამოუკიდებლობის. და ჩვენ გავხდით დამოუკიდებელი. შემდეგ საერთაშორისო შემაკავებელი სისტემა არ არსებობდა და რუსეთმა, როგორც კი უკვე საბჭოთა რუსეთმა ჯანი მოიკრიფა, ჩვენ, ასე ვთქვათ, თავიდან აღმოჩდით მის ქვეშ.
ეხა მეორე ის ნახოთ, მეორეც პრინციპში. პრინციპში იგივე პროცესია. ანუ რაღაცები რაც ჩვენ გადამოუკიდებლად ხდება, ჩვენ პატარა მოთამაშეები ვართ, ხო? რუსეთის ავღანეთის ომა, ავღანეთში შესვლამ, ნავთობის ფასმა, იდეოლოგიურმა გაკოტრებამ, ეკონომიკამ მთლიანად ამოიწურა და აბსოლუტურად არაქმედუნარიანი გახდა ამ ყველა ფაქტორების ერთობლიობამ გამოიწვია საბჭოთა კავშირის ნგრევა. Და ჩვენ კვლავ აღმოჩნდით დამოუკიდებელი და დღეს ვარ დამოუკიდებელი, იმიტომ რომ საერთაშორისო შემაკავებელი სისტემა არსებობს, არსებობს განსხვავებით უილსონის ამერიკისგან დღევანდელი საერთაშორისო სისტემა. მას მიუხედავად იმისა, ბევრი გამოწვევებისა, ყირიმი იქნება უკრაინა თუ სხვა, და აფხაზეთი და სამაჩაბლო, ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში მაინც ეფუძნება გარკვეულ მსოფლიო წესრიგში. ჩვენ ამ მსოფლიო წესრიგის ნაწილი ვართ. ჩვენ უბრალოდ გვინდა რომ ნატოში გავწევრიანდეთ, იმიტომ რომ ამ მსოფლიო წესრიგის უფრო დაცული ნაწილი ვიყოთ და ამაში მზადვართ გავიღოთ ჩვენი კონტრიბუცია მსოფლიო წესრიგის, ასე ვთქვათ, დამყარებაში. სწორ მხარეს, ასე ვთქვათ, ვიდგეთ. არა, ეს კომპონენტები აუცილებლად გასათვალისწინებელი და მნიშვნელოვანია. მაგალითად რო ვთქვათ, ეს იმას კი არ ნიშნავს სიტყვაზე 78 წელს არ უნდა გამოსულიყო ხალხი და თავის ენა არ უნდა დაეცვა. მაგრამ უნდა გესმოდეს, რომ 78 წელს არანაირი პოლიტიკური კონტექსტი, არც გეოპოლიტიკური მსოფლიოში, არც რეგიონალური არ არსებობდა, იმისთვის რომ შენ დამოუკიდებლობა ისო, ჩვენ რო სულ ყირაზე გადამდგარიყავით. კიდე 56 წელს, ნუ მაშინ ხო სტალინს ვიცავდით საერთოდ, მაგრამ ანუ აი 78 წელი რო აიღოთ, ხო, მაინც რაღაც თვალსაზრისით ეროვნული გამოგვიძების თარიღია. არანაირი წინაპირო 78 წელს არაფერი არ მოხდებოდა. 88 და 89 წელში უკვე მოხდა. ანუ ეს არის ჩვენგან დამოუკიდებელი მოვლენები, რომლის დროსაც ჩვენ უნდა ვიყოთ მარტივად, რო ვთქვათ, ჯანსა. ხა, ისე მეორე თვალსაზრისით რუსეთის ისტორიას გადახედო, ეს აფენდაუნები მანდ გარდაუვალია, იმიტომ რომ ყოველი ძლიერი მართვლის შემდეგ მოდის ოციპელი, ანუ რაღაცნაირი ვეგეტარიანიზაცია ხდება სისტემის და ესეც გარდაუვალი, როგორც ვთქვათ, წრებრუნვა რუსეთის ისტორიის. მე არ მაქვს იმის ილუზია, რომ პოსტპუტინური რუსეთი ისე ჩამოინგრევა, როგორც საბჭოთა კავშირის მერე, იმიტომ რომ იქ ფუნდამენტურად სხვა რამე იყო. საბჭოთა კავშირის ესეთი დიდი ნგრევა და მტკივნეული მოხდა, იმიტომ რომ მან იქ პარალელურად მოხდა ეკონომიკის ნგრევა. და ეკონომიკამ და ეკონომიკის გადაწყობა ფუნდამენტურად ახალ რელსებზე, ანუ ის რაც საბჭოთა ეკონომიკა იყო, სრულიად დაინგრა, იმიტომ ის უბედურება იყო, ის არის ანტიეკონომიკა იყო, ის ხარ სიღარიბის და უბედურების ბილეთი იყო, ამის მტკივნეული გადაწყობა დაიწყო. ეს პროცესი პუტინის წასვლის შემდეგ არ იქნება. იქ იქნება პირიძელი ლასტერასაც უძახიან, ანუ ვიღაცა რაღაცა დიდ რაღაცას ვიღაცას წაართმევს, აი როგორც წაართვეს იუკოსი ერთს, მე აი ეს დაახლოებით ესეთ იქნება. მაგრამ არსებითად ეკონომიკის სტრუქტურის ნგრევა არ მოხდება, როგორც საბჭოთა კავშირში, რამაც გამოიწვია შიმშილი და უბედურება, ხო? ეგ ეგეთი არ იქნება, მაგრამ ის რაც იქნება, საკმარიც წინაპირობა იქნება ჩემის აზრით იმისა, რომ დაიწყოს, გაიხსნას ახალი ფანჯარა რუსეთის გარშემო, წარმოშობილი რუსეთის მიერ წარმოშობილი კონფლიქტების მოგვარების. ამის ფანჯარა იქნება. მეორე მხრივ ეს არის რაღაც ალბათ 10 წლიანი ფანჯარა, იმიტომ რომ რაც დრო გავა, მით უფრო და უფრო რთული იქნება. იმიტომ რომ ახალი თაობა მოდის, ახალი პრიორიტეტები მოდის. ჩვენ თაობას, პოლიტიკოსების ჩვენ თაობას ალბათ აქვს დაახლოებით 10 წელი ამ მიმართულებით რამე გააკეთოს. მე უკვე აბსოლუტურად სხვა იდეები წამოვა, სხვა მიდგომები იქნება ბუნებრივად, იმიტომ რომ სხვა თაობა მოვა საზოგადოებაში აქაც იქაც ყველგან და ალბათ სხვანაირი ტიპის მიდგომები იქნება. მაგრამ ამ ტრადიციულ მიდგომებში, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ის თაობა, რომელმაც ომი გამოვიარეთ, ხო? ჩვენ სხვანაირად გვეხება ეს ტკივილი. შემის აზრით, ამ თვალსაზრისით დღესაც არსებობს სივრცე გარკვეულწილად თამამი იდეების. თამამი იდეების, რაც აუცილებელი არის, იმიტომ რომ აი როგორ არის, ცი არის ჩამოყალიბებული ხედვები, ხო? ტკივნეულ საკითხებზე, ეკონომიკიდან დაწყებული და თქვა ტერიტორიული თლიანობის დამთავრებული.
ჩამოყალიბებული არ ესე რა თქმა უნდა. ანუ შენ საუბრობ გამამის მარგინალური იდეები ქართულ, აფხაზურ, ქართულ, ოსურ ურთიერთობებში. აქეთ არის ერთი ჩამოყალიბებული მიდგომები, რომელიც ასაც ძვრა არ აქვს 30 წლიან პერსპექტივაში, რასაც უყურებთ. აქეთ არის ძალიან მარგინალური იდეები, რომლებიც არ ხიბლავს. აი ამ შუაში სადღაც არის თამამი იდეები, რომლების განხილვა ჩვენ საზოგადოებამ უნდა დავიწყოთ, იმიტომ რომ რაღაცნაირად ამ ტრადიციულად ჩამოყალიბებულ ხედვასაც ჭირდება გადააზრება. იგი იმიტომ არა რომ რამენაირად ეს თემა არასაინტერესოა, უბრალოდ ცალკე საუბარი უნდა და მე მოკლედ მინდა აი ბოლოს დრო იწურება კითხო ნავალნი თუკი მას რამე გამოსდის. ის აი ამ თამამ იდეებში, რასაც გულისხმობდი, მოკავშირე იქნება თუ მოწინააღმდეგე? უკეთესი თუ უარესი? თუ იგივე? მოდი ესე ვთქვათ, მე ნავალნის ეხლა არ უყურებ როგორც პირობითად ნავალნი, იმიტომ რომ ის შემცვლელს რაღაც სიახლე ის შემცვლელს, თუმცა ესეც შეიძლება მოხდეს, ხო? ჩემი საზრით, ის რაც ჩვენ ვიხილეთ და რატო არის ეს სერიოზული პრობლემა პუტინისთვის, ის რომ რუსეთის ასე ვთქვათ მეფის ხელზე სისხლია, ეს რუს არ ადარდებს დიდად, იმიტომ რომ ეს მიღებული პრაქტიკაა. ხაი ივანე რისხანეს ქვეყანაზე ვსაუბროთ, ხო? ხელი დახჭობდა და და ჭამდა ხალხს. ხო და მაგრამ მიუხედავად ამისა არის ერთი მთავარი გარემოება. ეს შემთხვევა, ნავალნის შემთხვევა არის შეიძლება ეს ავტორიც რომ მეფე მას კლავდა და ღმერთმა ის გადაარჩინა. იმიტომ რომ თვითონ ისტორია ზუსტად ეგეთი, ანუ ისეთი ხა საცვლებით ადამიანი მოწამლო, მერე ყველაფერი გააკეთო, რომ არც ავადმყოფოში მას არ უმკურნალონ და მართლა სასწაულებრივად გადაჭა, ცოტა ანეკდოტია იმას რუსეთის ლიბერალებთან და ბოგიოს პას როკამი ნიმეცკი ხორაჭი. ხო და ამის მერე ხდება რა, ამის მერე ხდება დაბრუნება. დაბრუნება ხდება. ანუ მყარი ადამიანი, რომელიც მეფე მოკალა, ღმერთმა გადაარჩინა და ის დაბრუნდა და წავიდა ციხეში. ეს არის კლასიკური მარტვილოლოგია, ეს არის, რა ვიცი, მუჩინიჩის თუ არა, რას უწოდებ, ეს აღარ არის პოლიტიკა. ის არა მან და ამასობაში ანახა რა გახრწნილია ეს. მაშინ როდესაც საზოგადოებრივი რუსეთში, რუსეთის გარშემო და თოპსოპტიში ინტერესი იყო პიკზე, ანახა აი ეს გეჯელიკის სასახლის მთელი ეს ამბავი. ანუ რეალურად ამითი მოხდა მისი გაშიშვლება. ეხლა შეიძლება ძალაუფლებაც ქონდეს, მაგრამ ძალიან დიდი დარტყმა მიეყენა, იმიტომ რომ ეს არ არის დარტყმა ტრადიციული პოლიტიკური. მან სხვა მხრიდან დაარტყა ის, რაც რუს პუტინის რეჟიმს აი ნიშნულოვან ეროზიას და ჩამოშლას ჩემი აზრით მოახდინა, ნიშნულოვანი წვლილი შეიტანა და შეაქვს. სწორედ ამიტომ, იმიტომ რომ ბძოლა გადაიყვანა არა ფიზიკურ, არამედ მეტაფიზიკურ განზომილებაში. ეხლა ის ციხეში მოკვდება თუ ციხიდან დიდებით გამოვა, ხო? ის რომ ესე ვთქვა, ჩაისვრის გაფუჭდება, ეგ სცენარი დამთავრდა. კაცი პარი იყო, აღდგა და უკან დაბრუნდა. ანუ ის ან მოკვდება, ან გმირი გახდება კიდევ უფრო დიდი. რუსეთის ესე ვთქვა, ფარგლებს ვიძახი. ამიტომ ამ თვალსაზრისით მას აქვს, პუტინს აქვს სერიოზული გამოწვევა, რომელიც მას აი ფილმებში რო არის, ხო იცი, ნელ-ნელა რო სკდება და ბოლოს ბუჰ რო გასხდება. აი დაახლოებით აი ამ მდგომარეობაში არის. ისევე მეორე, შეიძლება ერთით მეტი და ერთით ნაკლები ტრუპი იყოს ვიღაცისთვის, მაგრამ ეს განსხვავებული შემთხვევაა. განსხვავებული შემთხვევაა ჩვეულებრივი რუსის აღქმადობითაც. ამიტომ ეს ამბავი, რასაც ჩვენ ახლა ვაკვირდებით, სერიოზულ იმას მოვთან. მეორეს მხრივ ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ ახლა საქართველოს? ჩვენ ხედავთ უკრაინას, როგორც მე ესე უყურებ ყოველ შემთხვევაში. უკრაინა არის ჩვენთვის ფლაგმანი. აუცილებლად ბელორუსის რეჟიმი ამოკირავდება. ბალტია, ბელორუსი, უკრაინა, საქართველო და სავარაუდოდ მოლდოვეთიც, მოლდოვაც აი ამ იმაში, რომელსაც აღმოსავლეთ ევროპის, ასე ვთქვათ, ლიდერი უდავოდ დღეს პოლონეთია და
სულ უფრო და უფრო ეს გამოვლინდება ჩემის აზრით, პოლონეთი, უკრაინა, ბელორუსი, საქართველო, მოლდოვა და ბალტიის ქვეყნები, ეს არის ის თავისუფლების რკალი, რომელიც ფერხუში საქართველო უნდა იყოს. ამიტომ არის მნიშვნელოვანი ძალიან ჩვენი და უკრაინის ურთიერთობა. ჩემის აზრით უკრაინა ისეთი ტიპის ქვეყანაა, რომელიც რაღაც თვალსაზრისით ფსიქოლოგიურად ჩვენ ისტორიული გამოცდილება რა არის? ჩვენი მართველები იქნებოდა თუ დიდი ხალხი, ან მიდიოდა რუსეთში, ან მიდიოდა იქ შახის კარზე, ან სულთნის კარზე და ეხლა რაღაც თვალსაზრისით ეს დიდი ასპარეზი გახდა უკრაინა. ამ თვალსაზრისით სხვა შორის საინტერესოა ის ოდისეა, რაშიც ახლა სააკაშვილი ესე თქვა თარი გარეული. უკრაინა არის დღეს, თან ჩაანაცვლა სლავური სამყარო, მოსკოვი მარტივად ჩაანაცვლა კიდევ. ჩვენ კიდევ ბევრ ადამიანს ვნახავთ აი მომდევნო 10 წლის განმავლობაში, რომელიც მიდის და უკრაინაში რაღაც ტიპის კარიერას აკეთებს. ეს ბუნებრივი, ისე რომ დღეს ჩვენ აი ეს ქვეყნები რაც ჩამოთვალე არის ჩემი აზრით ის რკალი, რომელმაც უნდა შეაცვლოს. ჩვენ განსაკუთრებული მნიშვნელობა გვაქვს იმ თვალსაზრისით, ხო, ამ პატარა სამხრეთ კავკასიურ ქვეყანაში ჩვენ ვართ თავისუფალი სამყაროს დასაყრდენი. სამწუხაროდ ამ თემას ახლა ვეღარ გავშლით. მესმის. ანუ ჩვენ ვისაუბრეთ ბევრ ამაზე, საინტერესო შეიძლება უცებ ერთ-ერთი საინტერესო შტრიხი გამოვყოთ რუსეთის, ანუ მოსკოვის ჩანაცვლება და ისპაჰანის ჩანაცვლება კიევით. ძალიან საინტერესო თემა. ასეა თუ ისე მაყურებელი თავის დასკვნებს გამოიტანს. ეს იყო გიგი უგულავა. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი და კომპლექსურ თემაზე. დიდი მადლობა.